ეს შენგეხება ისევ გვისმენენ სლოგანით საზოგადოებრივი ორგანიზაციები უკანონოდ განხორციელებული ფარული მიყურადებისა და თვალთვალის წინააღმდეგ კამპანიას იწყებენ. კამპანიის ინიციატორები აცხადებენ, რომ საგამოძიებო ორგანოების მიერ ფარული თვალთვალი არცერთი საკანონმდებლო ნორმით არ რეგულირდება და მათ ნებისმიერ დროს ნებისმიერი მოქალაქის მოსმენის საშუალება აქვთ. ამისათვის არცერთი უწყები და ნებართვის აღება არ სჭირდებათ. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამტკიცებენ, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში აღნიშნული პრობლემის მოსაგვარებლად სისტემური ცვლილებები არ განხორციელებულა და საქართველოს პარლამენტს არასამთავრობო სექტორის მიერ ერთი წლის წინ ინიცირებული კანონპროექტის განხილვა ამ დრომდე არ დაუწყია. შესაბამისად, სამართალდამცა უწყებებს თავისუფალი წვდომა აქვთ მოქალაქეების ელექტრონულ და სატელეფონო ზარებსა თუ ტექსტურ შეტყობინებებზე. კამპანიის წევრები ხელისუფლების ყურადღების მისაპყრობად ხელმოწერების შეგროვებას იწყებენ და აქციებს გეგმავენ. დღეს აქ არის კანონში ხარვეზი და ის მოწყობილობა, ის საშუალება, რაც აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს, თავისუფლად იძლევა იმის საშუალებას, რომ სასამართლო თანხმობის გარეშე ნებისმიერ ადამიანს მოუშვით. იქნება აქცია და ხელმოწერების შეგროვება, რათა პარლამენტს მიმოწვინოთ საზოგადოების ხმა, რომ საკანონმდებლო ინიციატივა, წინადადება, რომელიც წარდგენილია პარლამენტში, უნდა იქნეს მიღებული. კანონის მიღება, რომელიც ახლა ინიცირებულია საქართველოს პარლამენტში, არის გარანტი იმისა, რომ იმ სისტემით, რა სისტემითაც დღეს ხდება ფარული მიყურადება და თვალთვალი აღარ მოხდება, კანონი ითვალისწინებს გარკვეულ დროსა და ლიმის, როდის შეიძლება მოსმენა, აგრეთვე ითვალისწინებს იმ დანაშაულს, რა დანაშაულის შემთხვევაში შეიძლება მოსმენა, აგრეთვე ითვალისწინებს ფარული მიყურადების შედეგად მოპოვებული ინფორმაცია ის განადგურებისა და მისი შენახვის წესებს, მაგრამ ფიქრობთ, რომ მარტო კანონის მიღება არ არის საკმარისი, ამ კანონის აღსრულება და პრაქტიკაში დანერგვა არის აუცილებელი.